სამცირე სამეგრელოს დანარჩენი რუსეთის პოლიტიკური ერთეულის სტატუსით მიუერთდება. მოსკოვში სეპარატისტული რეგიონების დამოუკიდებლობაზე აქტიურად მას შემდეგ გალაპარაკდნენ, რაც ამერიკელმა ანალიტიკოსებმა უსაფრთხოების სამსახურის დასკვნაში დაწერეს, რომ 2008 წლის ერთ-ერთი მთავარი საფრთხე კავკასიაში მოსალოდნელი დესტაბილიზაციაა. როგორ შეხვდნენ ვაშინგტონში და მოსკოვში გაკეთებულ განცხადებებს ქართველი პოლიტიკოსები, ნოდარ მელაძე გვერდება პირდაპირ ეთერში, ნოდარ გისმენთ. Картуле политико себе ацхдеба, რომ დასკვნაში, რომელსაც ამერიკული სტრატეგიული კვლევების ცენტრი ყოველწლიურად ამზადებს განსაკუთრებული არაფერია, რადგანაც ცენტრი, რომელმაც დღეს გამოაქვეყნა საკუთარი დასკვნა, არის პრორუსული ორიენტაციის და რეალურად გაახმოვანა ის პოზიცია, რასაც ფიქრობენ მოსკოვში, უბრალოდ ვაშინგტონის საშუალებით. ეს ცენტრი ყოველწლიურად ამზადებს დასკვნას იმ საფრთხეების შესახებ, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებს ემუქრება და წელს პირველად ამ დასკვნაში საქართველოს მოხვდა. Ეს არის ამერიკული ჯგუფის ტრანსფორის დასკვნა იმ საფრთხეებზე, რომელიც რუსეთისაგან 2008 წელს შეერთებულ შტატებსა და მის პარტნიორებს ელით. დოკუმენტში, რომელიც ამერიკის სადაზვერო სამსახურს გადაეგზავნა, ერთ-ერთი თავი კავკასიაში სიტუაციის შესაძლო დესტაბილიზაციას ეხება. დოკუმენტში პირდაპირ წერია, რომ თუ რუსეთის ინტერესებს ევროპა არ გაითვალისწინებს კოსოვოსთან დაკავშირებით, მაშინ მოსკოვი აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობას აღიარებს. Сатазрурус амсахурисатвис гадагзелмус трансфорис дасквнас дилиден Москвши цецнобиан. Дамоукидебели экспертები დღეს მათხალს არსებულ კიდევ ერთ საიდუმლო დეტალს ახმაურებენ. რუსთის დედაქალაქში ამბობენ, რომ აფხაზეთის აღიარების რამდენიმე სქემა არსებობს. ერთ-ერთი კი რეგიონის დანაწევრებას ითვალისწინებს. საერთაშორისო პროტესტის გასანიტრალებლად აფხაზეთის ორ ნაწილად გაყოფა იგეგმება. კოდორისა და ჩხალთის ხეობები გალი და ოჩამჩირი ქართული მხარის კონტროლის ქვეშ გადავა, დანარჩენი კი დამოუკიდებელი პოლიტიკური სუბიექტის სტატუსით რუსთის ფედერაციის შემადგენლობაში შევა. Конечно, Кодорское ущелье, есть Галский район. Есть, конечно, разговоры о том, что, может быть, и Абхазию можно какую-то часть просто выделить, которая может присоединиться к Мегрели, что ли. რუსული საფრთხეების გახმაურების შემდეგ სათათბიროს დეპუტატებმა დასკვნის ავტორები საერთაშორისო სკანდალის აგორების მცდელობაში დაადანაშაულეს. მართველი პარტიის ერთ-ერთი ახალი სახე სერგეი მარკოვი ამბობს, რომ ამ ეტაპზე მოსკოვის ინტერესებში კონფლიქტების გაყენულ მდგომარეობაში შენარჩუნება შედის. Авторы доклада вот это Стрэтфорд лукавит и просто пытаются Россию втянуть в международный конфликт. Политика Владимира Путина внешне заключалось прежде всего в том, чтобы избежать любых конфликтов. России невыгодно размораживание конфликтов по Абхазии и Южной Осетии. Пускай там все будет так, как оно есть сейчас. Палестинабели колотусали. Мачевы чонсац. Когда палестинабели имтором, рагац гаркуули, идеис кашгереба. Ამერიკელი ექსპერტების ხმაურიან პროგნოზებს ქართველი პოლიტიკოსები რუსული ინტერესით ხსნიან. კოტე გაბაშვილი, რომელიც ტრანსფორის დასკვნებს ხშირად ეცნობა, ამბობს, რომ ეს არის ვაშინგტონიდან გახმაურებული მოსკოვის პოზიცია, რათა შტატებმა საქართველოსთან საკუთარ ურთიერთობებს კიდევ ერთხელ გადახედოს. რუსეთი აკეთებს ყველაფერს, რომ გამოაჩინოს, რომ მისი ინტერესები აფხაზეთში არის გეოსტრატეგიული, ანუ გაასერიოზულოს პრობლემა. Мы არ ვიცი ეს ისთვის კეთება, ჩვენ შესაძინებლად თუ ამერიკელების შესაძინებლად. ძალიან კარგად ესმით ცერეუშიც და შეერთებულ შტატებშიც და ევროპაში რამდენად სახიფათო არის კონტინენტზე ერთ თუნდაც ერთი საკონფლიქტო ვთქვათ კერის ქონა და აქედან გამომდინარე იმ იქიდან იმ მოსაზრებით რომ შეიძლება გავრცელდეს სხვა რეგიონებზე ძალიან მნიშვნელოვანია რომ რაღაცნაირად შეიბოჭოს მოდელის გავრცელება და კონფლიქტების ასეთი გზით გადაჭრა. სტრასბურგის დასკვნას დღეს მთავრობის წევრებიც გაეცნენ. დავით ბაქრაძე ევროკავშირის ქვეყნებსა და შეერთებულ შტატებს თხოს შეიმუშაონ დამოუკიდებელი დოკუმენტი, სადაც დააფიქსირებენ საკუთარ პოზიციას იმ შესახებ, რომ ევროპა და ამერიკა აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობას არასოდეს აღიარებს. ჩვენ ვცდილობთ ძალიან აქტიურად ვიმუშაოთ ევროკავშირთან, იმ მიზნით, რომ ევროკავშირმა შეიმუშაოს სპეციალური პოლიტიკა, რომელსაც არაღიარების პოლიტიკა ეწოდება და რომელიც უკვე საკანონმდებლო საფუძველზე განსაზღვრავს, რომ კოსოვო ვერანაირად ვერ გახდება პრეცედენტი სხვა რეგიონებისთვის და ჩვენ მუშაობთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ჩვევაკეთებთ ყველაფერს, რათა დავანახოთ ჩვენ რუს კოლეგებს, რომ აფხაზეთის შესაძლო აღიარება კოსოვოს საფუძველზე იქნება ძალიან მცდარი ნაბიჯი. დასაფრთხელის ამერიკის შეერთებულ შტატებს რუსეთის ფედერაციის და სტრასბურგის ამ დასკვნასთან დაკავშირებით დღეს მოსკოვში ვრცელი პოლიტიკური კომენტარები არ გაკეთებულა, რადგანაც სათათბიროში დასვენების დღე იყო, ხოლო დუმაში ბიუროს ხდომა იგეგმება, ბუნებრივია პოლიტიკური განცხადებების დილსაც საათებში გაკეთება.